Chernobyl-ში კი რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, ტურისტული ბუმია HBO-ს მინისერიალის გამოსვლის შემდეგ, რომელიც 1986 წლის ტრაგიკულ მოვლენებს ასახავს, კატასტროფის ზონაში 150.000-მდე ტურისტს ელოდებიან. Туроператорთა ასოციაციის ინფორმაციით, Chernobyl-ს გასულ წელს 70.000 ტურისტი სტუმრობდა, წელს კი ვარაუდობენ, რომ მათი რაოდენობა მინიმუმ ორჯერ გაიზრდება. Ქალაქში, რომელიც 33 წლის წინ მსოფლიოში ყველაზე მასშტაბური ბირთვული კატასტროფის ეპიცენტრი გახდა, დღეს ტურისტული ბუმია. HBO-ს გახმაურებული მინისერიალის გამოსვლის შემდეგ Chernobyl-ის მიმართ უცხოელ ტურისტთა ინტერესი რეკორდულად გაიზარდა. Chernobyl-ის ტუროპერატორთა ასოციაციის ინფორმაციით, აპრილთან შედარებით მაისში ტურისტთა რაოდენობა 30%-ით იყო გაზრდილი. ივნისში კი მათი რიცხვი სავარაუდოდ 40%-ით მოიმატებს. Ამ ადგილას მსოფლიოს ისტორიაში უდიდესი კატასტროფა მოხდა, თუმცა მეორეს მხრივ ეს მშვენიერი ადგილია, სადაც სიცოცხლე არ მომკვდარა. თქვენ ხედავთ ბუნებას, მცენარეებს, ცხოველებს. გარდა ამისა, ეს არის ალბათ ერთადერთი ადგილი უკრაინაში, სადაც საბჭოთა კავშირის პერიოდის ატმოსფერო იგრძნობა. მკვდარ ქალაქში მიღებულ შაბეშტილებებს ვერც ტურისტები მალავენ. Საოცარი ადგილია, აქ თითქოს დროა გაჩერებული, ცარიელი სახლები, ქუჩები, თავი ფანტასტიკის ჟანრის ფილმში მგონია. Როგორც ადგილობრივი ტუროპერატორები აცხადებენ, ტურისტთა ნაკადი Chernobyl-ში იმდენად არის გაზრდილი, რომ მათი ტრანსპორტირებისა და კვალიფიციური გიდების დეფიციტის პრობლემა დგას. ტურისტები Chernobyl-ში კიევიდან ავტობუსებით ჩახავთ. ტურის ღირებულება $100 არ აღემატება. ექსკურსანტებს მეოთხე ენერგობლოკის ლოკაციასაც ათვალიერებინებენ, რომელიც კატასტროფის შემდეგ 18 მეტრის სისქის ლითონის საფარით არის გადახურული. Რა თქმა უნდა, ეს ადგილი რადიაქტიულად დაბინძურებულია, თუმცა ინტერესი იმდენად დიდი იყო, რომ მე და ჩემმა მეგობარმა აქ ჩამოსვლა გავრისკეთ. ამ ქალაქის ხიბლი იმაშია, რომ ის ჯერ კიდევ ცარიელია. თუ ტურისტების რაოდენობა ძალიან გაიზრდება, ვფიქრობ, ის ასეთი მიმზიდველი აღარ იქნება. ეს სინამდვილეში სურეალიზმია. შთაბეჭდილებების ქვეშ ვარ, ამ ადგილს ძალიან დიდი ტურისტული პოტენციალი აქვს. ფიქრობ, ძალიან მალე აქ ნამდვილი ტურისტული ბუმი იქნება, რაშიც რა თქმა უნდა უდიდეს წვლილს HBO-ს სერიალის წარმატებაც შეიტანს. ხუთსერიანი ფილმის Chernobyl-ის ჩვენება HBO-მ ახლახანს დაასრულა. მინისერიალის რეჟისორი იოჰან რენკია. სცენარი კი ფილმისთვის კრეიგ მაზინმა დაწერა, რომელმა Chernobyl-ის კატასტროფა დეტალურად შეისწავლა. მთავარროლებს სერიალში ცნობილი მსახიობები ჯარედ ჰარისი, სტელან სკარსგარდი და ემილი უოტსონი ასრულებენ. ეპიზოდების დიდი ნაწილი ლიეთუაში მდებარე ინგალის ატომურ ელექტროსადგურზეა გადაღებული, რომელსაც ექსპლუატაცია შეჩერებული აქვს. სერიალმა ნახვებით ყველაზე პოპულარული სამეფო კარის თამაშების რეკორდიც კი მოხსნა. Трагедия საბჭოთა უკრაინაში 1986 წლის 26 აპრილს დაтряალდა. Chernobyl-ის ატომური ელექტროსადგურის მეოთხე ენერგობლოკზე მომხდარმა ავარიამ რეაქტორის აფეთქება გამოიწვია. ოფიციალური მონაცემებით აფეთქებამ 31 ადამიანი იმსხვერპლა. რადიაციული დაბინძურების შედეგად გამოწვეული დაავადებებით გარდაცვლილთა რიცხვი კი ჩანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით 9000-ს აღემატება. ეკოლოგიურად დაბინძურდა უკრაინის, ბელარუსის, რუსეთისა და ევროპის ტერიტორიის ნაწილიც. ავარიის მიზეზი საბჭოთა ექსპერტების არაკვალიფიციურობა და სამსახურეობრივი გულგრილობა გახდა.